ჩემი და სად ხარ? ხო, სანამ ჩემი დას გეტყვით სად არის? ამას შეხედეთ. აი, გავიკეთე. ვაიმე? ვაიმე. აი, მოკლედ ახლა ვაგრძელებთ და გავაგრძელოთ. სად არის ერთი ამდენი ხანი კოლეჯში რას აკეთებს? მეც კი მაქვს დავალებები გასაკეთებელი და კოლეჯის დავალებები. просто მე უფრო მალე გამომიშვეს, იმიტომ რომ რავი რა. ერთი Stranger Things-ის ბოლო სერიას ვუყურო, იმიტომ რომ ბოლო დამჩა. საყურებელი. აა, ნა ნა ნა. აი მე რა ხდება დამინიკა? ალო. გოგო, ხო. სად ხარ? რავი, სახლში სად უნდა ვიყო? რა ვიცი. ისე რა ქვია, მოდი სად მანქანა ხო გყავდა, გამოიყვანე. წამოვიდა უკვე კოლეჯისთვის. დაგო, სკოლა როა ხო იცი? კოლეჯი, ხო, კოლეჯში წამოდი. კაი, როი წამივიდ, კოლეჯში მოვდივარ. კაი, გამითიშე მიდი რა. კაი, პაკა. ბაგა. ხა უნდა გავუარო მანქანით იმ ბავშვს. აი, არ დამაცადა Stranger Things-ის ბოლო სერიის ყურება რა. მაინც მე ჩემი მოვედი, სად ხარ? სად არის ის ბავშვი? გოგო, აქ ვარ. მოდი აქ, ალო, სად მიდიხარ? ჩემი სკეიტბორდი წამოვიღე და უკან წავდი. კაი, წამო. ჰა, კაი, დაჯიგრავე. წავდით. კაი, წავედით. გოგო, შედი. აუ. უი, წადი. აუ, რაღაცას ვიყიდე. დაიცადე გაჩი, რაღაცა უნდა ვიყიდე. რაღაცა უნდა ვიყიდო, გოგო. მე გაჩერდი. გაჩერებული ვარ, იმ მაღაზიასთან გავჩერდები ერთი. ხო. მალე, იმიტომ აი, სახლში უნდა წავიდეთ. მინდი ხო, გადადი. კაი, მე რომ მინდი გადადი. სკეიტბორდით წამოვალ მე. რაც ქვია. კაი, მინდი გადადი. კაი, ვაიმე. გადადი, კაი, დაგელოდები. კაი. კოლეჯის დავალებები მაქვს გასაკეთებელი და მაგაზე ნერვიულობ. ბოლო ტესტს ვაბარებ, იმიტომ რომ შენზე დიდი ვარ. ერთი დამელოდე, რაღაცა უნდა ვიყიდო. აი, მოდი, ეს გვინდა. წამოდი, შენ წამოდი თუ გინდა. არა, იყოს ტელეფონს უყურებ. კაი. რაო? ხვალე კოლეჯის დასვენება 3 დღე. გოგო! ეს ავიღოთ, ესეც გოგო, ავიღოთ. რა გინდა ქალ რო გაჩხავლებს? ვაიმე გოგო, ვაიმე გოგო, ვაიმე გოგო. კარგი რა? ალბომი უნდა გითხრა. როგორ ახარ ნინო? რა არის? ხვალე კოლეჯი 3 დღით ისვენებს. გოგო ვიზიარებ ვაიმე. ვინ გითხრა? ძალიან. მასწავლებელმა დაწერა კოლეჯის ჩატში. ძალიან ძალიან. რა იყო, არ გაგიხარდა? აბა, ხო, გოგო, გაგასარგეობნებოდი რაღაცა კიდე კარგი რომ მანდ იყავი. მიყიდე და რა დამოვიცი. სურათი დაგხვდებოდა ღმერთმა იცის. აბა, მაინც მიყიდე ყველაფერი. დამელოდე მოვდივარ. აუ გოგო. აჰა, მოუქ. სამი დღით რო დასვენება იქანება, მაგის მერე რო გავაკეთო დასვენებები, მთავარი ტესტი თუ არ ჩამობარეთ, გაგურიცხავენ კოლეჯიდან. რა მე იყო ტესტი უნდა დავწერო რა ვიცი მე რა. ხო, ბოლო ტესტს ვაბარებ და შენ ბოლოს წინა ტესტი. გოგო. ჯერ სანამ ბოლოზე მოხვალ. ხო არ დაგავიწყდა რომ ბოლოს შენ როგორ არის 10 ახარ? დღეში გვაქვს. ნუ 10 დღეში მეთქი. ზეგა გვაქვს. ვიზიარებ ხო. გენაცვალე. გოგო, რა ვიცი მე ნუ რა მისცემენი მართლა ახლა. მეცემა რა. აი, ხვალე ზევით, როცა კოლეჯის აბა, ტესტი იქ იქნება რა გავაკეთეთ, დღე, გოგო, გავაკეთეთ, გოგო. ნუ წავალთ. ტესტი უნდა ჩააბარო შენ და მერე შენ დაგრჩება ერთი ტესტი რომ ჩააბარო, ანუ ჩემნაირი ტესტი რა. ანუ მაგ ტესტზე გამუშავებ, იმიტომ რომ მე უკვე გავიარე ეგ ტესტი. გოგო, შენ ადრე რატო წამოხვდი კოლეჯიდან? არ წამოვსულ გოგო, კიდე ვარ, პროსტო ეს დღეები ბოლოს დასვენებაზე ვარ რა, იმიტომ რომ იმ ამბის მერე რო რაღაცა მომიგდა და ფეხი მოვიტეხე, აჰა, აღარ იმას პროდუქტები. აა, ერთი Stranger გოგო, ო, მე რა Stranger Things? გოგო, მომისმინე. ხარ არა. შენ მესენჯერში დამატებული არ ყავო? დაგამატე ეხლა. მე დაგიმატე. ეხა დამომატე მესენჯერში. აა ხო დაგამატე. კარგი. კაი, მე Stranger Things უნდა უყურო, გინდა შენც? მოდი ერთად ვუყუროთ, მოდი. მოდი დიდ ტელევიზორში ჩავთავ. კაი. Stranger Things. ხო მოისმენთ ვალი. აი, всё. უი, ჩიფსი გვაქვს, მოვიტანე მოვალ. აი როგორ მიყვარს დასვენება, ეს ჩემი საყვარელი ჯდომაა. აჰა. რა არის? ჩემი საყვარელი ჯდომა. კაი, რომელი გინდა? წითელი თუ მწვანე? მწვანე მოიცადე რა. გოგო, მწვანე ხახვისაა და წითელი იმის, ბეკონის. აი იყოს ბეკონის ხორი, წამით ვიღაც მინიყავს. დიახ მას. კარგი გადავცემ და ჩემთვის კარგი. გოგო, ვაიმე, ონლაინ უნდა ჩავაბაროთ ხვალე ისა ჩვენი ანასტასია წავიდა. ტესტი. ვაიმე, კაი, მოდი არა უშავს. აჰა, ჩიფსი. გოგო, და იცით, მე უნდა ვისწავლო უშუალოდ, არ არის ბოლო დღე მაგ კოლეჯში ისედაც. შენ კი არა, მეც ბოლო დღე მაქვს და წამოდი. ბოლოს წინა დღე გაქვს შენ, უფ. შენ ცოტა დაგვიანებით ეხლა ერთ კლასში, ერთ კოლეჯში ვიქნებოდით, ერთი კოლეჯის კლასში. რო დაგვიანებით არ მოსულიყავი კოლეჯში, ამიტომ რომ მოხვედი ეხლა ერთი დღით გისწრებ. გოგო, მე იქით უნდა გავიდე, იქით ვისწავლე. შენ ოთახში ხარ? მე ჩემს ოთახში ვარ უკვე და ჯერ უნდა გადავიკითხო ყველაფერი. უკაცრავად, მაგრამ ეგ ორივეს ოთახია, ქალბატონო. ხო, ორივეს ოთახი, მაგრამ შენ სხვაგან უნდა ისწავლო და რა ვიცი. თუ გინდა სხვაგან ისწავლო. რომ ცოტა დავიძინებ. დავიკითხე. აუ ეს მოთხრობა უკვე ვიცი და ამისი ის არის ტესტი ეს მაგვარი, ამიტომაც დავწერ რა. გოგო, შენ აბა რას აშუქებ სამუშაოს? ხო, რა არის? აბა რანაირად წახვალ? ახალი ამბავი გავიგე? ნუცა. ნუცაზე. არა, არაფერი გამიგია, მე აქ წერთ დეველოპერს და კაი, ბატონო, მე გავედი იქით. ეს რა. თავზე დაგვათენდა მოკლედ რა. ხო, ჩემი კოლეჯი დავწერ. მე უნდა გავისეირნო ახლა და წამოხვალ შენს. არ იყოს მე მადლობა Stranger Things ბოლომდე მაინც მაყურებინე. კაი. ტესტი, ის და ტესტი და მეც მომეცმერ, კაი? კარგი მოგცემ ხო. საჭმელი უნდა გავამზადო. აუ მეც მშია საჭმელი. მეც გამიმზადე რა. ხო, გავამზადო. შენ რა სასეინოდ თუ მიდიხარ, მსუბუქს გაკეთებ, მაგრამ სახლი უნდა დავალაგო ჯერ და მერე საჭმელი. წადი რამე ნამცხვარი აიღე და ისე გადი. სახლს დაალაგებ? კი. ინა მოგეხმარო? არა, იყოს. კაი. წავედი მე გზაში ვიყიდი საჭმელი. აი. კარგი, ჩავყიდე კარებიდან. მანქანით გავდივარ დაიცოდე. არ დამიმტვრიო მანქანა, როგორც წინაზე ავარია მოგივიდა. ვაიმე, წინაზე, იმიტომ რომ კატა გადამეღობა წინ. გოგო, გასაღები აქვს სახლში დამჩემო მეც გასაღები. აი იმაზე ბრელოკი მიკეთე აგე, ამ მომხსენი. აჰა, მომა. წადე, კაი, გააღე. ჯიკ. გოგო, ვერ ავკეტავ, ვერ ანასრულებ. მე არ ვიცი, მაგრამ ეს სახლის გასაღებია, მიდი რა მაქინა გააღე. აა, ორი წამი დაიცა მანქანის გასაღები მე მაქვს დაიცა. აჰა, გავაღე უკვე. აუ, ხო. აი ერთი ეს ადგილიც მოუწვდიო და ვაიმე გოგო, აქ თეკლა გამარჯობა. გამარჯობა. ამის საცურაოდ მინდა წასვლა, ამიტომაც აქვე ეს ამის. ისე კიდე ყროყინებს. ვაიმე. მანქანაში ვიღაც ჩემი კაცრავად ვინ ხართ? კარგი. ვაიმე, საფულე. რა ვაიმე, ამას სახლში წავიღებ. თუ რა გავაკეთე? თუ არ მქონდა ის სკინი შენახული, აიმე. შესაფულე ვიპოვე. აი ამის ამას არ ვანახებ, თორე წუთს დავიწყებს მერე. კარგი. აუ, მანქანას ვერ ავქუქავ. სისულელე გავაკეთე ხა. გოგო, აი, ეხა რო ჩემის თვალს კი წამში ეხა აღარ წამიშლება. კარგი. მანამდე არ იმ თავისი საყვარელი სახეთ იპოვა. ხო და ეხლა გავაკეთებ. ნანა. ამ კავშირი მე მოვჩერდი და ურეკო იმ ბავშვს სად არის? გოგო, სად ხარ? თქე დაღამდა. ვერ გავიგე. დაღამდა უკვე სად ხარ? გოგო, იქა ვარ. რა ქვია? მაგირო ჯანდაბა ქვია ხოლო. ახლა გამავიწყდა. კეტაკა. ვაიმე. ანუ აქ მე გშინი მთელი სუფრას და ის კიდე სადღაც იუტუბებში წავსვი. ის რამდენი ფული გვაქვს? ეხლა მე ესე იგი რაღაც მინდა წავედი ჯერ მაკიაჟი უნდა ვიყიდო. ჩემ მინდა, ახლა მე მიჩვენებს რომ არის რაღაცა და ფულს აკეთებ. ფულს ხარჯავს? როგორ ვის ფულს ხარჯავ? ესეც მინდა. ჰა? ანი ტრრ. ალო. ეხლა ვნახე ჩვენ საყვარელ საიტზე რომ შეხარჯავ ეხლა ფულს და ვის ფულს ხარჯავ? რა? კი, მოიცადე. ოტა, რა მითხარი? ფულს ნატო ხარჯავ, ვის ფულს ხარჯავ? რა ნახე დროზე ფული რომელიც ხარჯავ. გოგო რა ფულს ხარჯავ, გიჟი ხარ? თუ არ დამანახებ. აი ხო, რა იყო, უბრალოდ საფულავი ვიყო, მე რა. აუ, მე ვაფშე შევედი ოთახში და არ შემოხვიდე. მომისმინე არა მარტო შენი ოთახი არა, ახლა კიდე დაიძინე დროით. და არ დავინახო რომ აქ ფულს საფულის პატრონი უნდა მიპოვონო. ურდელო, ერთი თეთრიც არ მოაკლდეს. იცი რა? რა? ეს ფული მე უკვე კარგი, მოდი მე აბაზანაში წავალ. არანაირი აბაზანა მოეთრიში და მყალო ბავშვო. ვაიმე მიშველეთ. მიშველეთ ხა? აი, ჩემზე კარგი უნდა გქონდეს და რა გაქვს ეგ? აი, გოგო მომისენე ხლა. მივდიოდი იქა. ხო. აი, გაისფარ შემდეგი იქნება.